თუ ვიდეოში რამე ვერ გაიგეთ, ან თუნდაც რამე კითხვა გაქვთ თამაშების შექმნასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ შემოვზარდეთ Discord-ის სერვერზე. მრავალი ადამიანია და თუნდაც თუ რამე თამაშს აკეთებთ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და მიიღებთ რჩევებს. მეგობრებო, დამეხმარეთ, რომ არხი განმავითარო, мотиваციაც მომეცეს და გამიზიარეთ ვიდეოები სხვადასხვა Facebook-ის ჯგუფში, TikTok-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, სადაც შეძლებთ. და Discord-ზე შეგიძლიათ მე მომწეროთ და თქვენი სახელი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოს აი ამ გრაფაში. მართალია უკვე რაღაცებს მივედმოვედეთ, მაგრამ საერთოდ თამაში არ დაგვიწყია რა, ან პროცესში არ შესულათ რა, არაფერს არ ვაკეთებთ, უბრალოდ რაღაცას ვამზადებთ, მაგრამ თამაში თავად არ დაგვიწყია. თამაში როგორც მიხვდით, ამ გეიმ სცენაში გამოვა, რასაც ჩვენ უკან მოვიმოქმედეთ ყველაფერი, აი ამგერ ამ ხელს თუ დააწევით, ჩაერთვება ეს ჩვენ თამაში და უკვე თამაშად გადაიქცევა რა, მარტივად რო ვთქვა. მაგრამ რა თქმა უნდა, ახლა არაფერი არ გაგვეკეთებია ესეთი, რომ თამაშებადი იყოს. მარტივად გეტყვით, მომავლისთვის რო იცოდეთ, ეს არის დაპაუზება, ეს არის თითო კადრით გადასვლა. აი ესე. ეს განპაუზება თავიდან თუ დააწევთ და ეს ისევ გამართვა რა. მოდი ახლა რაღაც საინტერესო გავაკეთოთ და შევეხოთ ფიზიკას. ნებისმიერ თამაშის ძრავს აქვს რაღაც საშუალება, რომ ფიზიკა წარმოგვიდგინოს რა, აქვს რაღაც კომპონენტი, რომელიც დაგვეხმარება ფიზიკის სიმულაციებში. ახლა რაზეც ვიმუშავეთ, არც ერთ ჩვენს ობიექტს არ აქვს ფიზიკის აღქმის საშუალება და არც ვერაფერს ვერ დაეჯახება, ვერაფერი ვერ შეეჯახება ამას და მოკლედ ახლა ეგეთ რაღაც გავაკეთოთ, რომ ეს ჩვენი ცარიელი რაღაც, მოდი, ფიზიკური ობიექტი დავარქვათ, ფიზიკური ობიექტი. დავარქვათ, დავარესეტოთ ამის პოზიცია ისევ და წავიდეთ და add component rigid body 2D დავადოთ. rigid body 2D. აი ახლა მას შემდეგ რაც დავადებ rigid body 2D-ს, რა თქმა უნდა 2D უნდა იყოს, იმიტომ რომ 2D-ზე მუშაობთ, 3D-ს თავისი აქვს rigid body. უკვე ამ ჩვენს ცარიელ ფიზიკურ ობიექტს ფიზიკის ძალები მიენიჭება. აი, ბევრი რო არ ვილაპარაკო, მარტივად მიხვდებით, რასაც გულისხმობ. ახლა რო გავუშვათ, წაგან ხო ხედავთ არაფერი არ ხდებოდა. ახლა უკვე ნახეთ ჩამოვარდა. რატო ჩამოვარდა? იმიტომ რომ ნებისმიერი ფიზიკური ობიექტი რაღაც გრავიტაციის ძალის ზემოქმედების ქვეშ არის, ხო? შესაბამისად, აი ეგ ამ ჩვენს rigid body-ს თუ დავაკვირდებით, აქვს რაღაც გრავიტის სქელი წერი აგე. გრავიტის სქელი ერთზე აყენია. ერთზე რო აყენია ნიშნავს, რომ ჩვეულებრივი სიჩქარე ჩამოვარდება, ხო? იდეაში ბუნებრივადაც არის. მაგის შემოწმება აქედან შეგვიძლიათ, მაგრამ არ მგონია რომ დიდად დაგჭირდეთ ამასთან შემოსვლა. აგერ თუ შემოხვალთ physics 2D და აგერ გრავიტაცია არის -3.91. აჩქარება რა. და ერთზე როდესაც აყენია, ჩვეულებრივად მაგ იმას იყენებს. ახლა აქ რო ჩაწერთ 2, ორჯერ სწრაფად ჩამოვარდება. აგერ შეგიძლიათ ასევე -1 დაწეროთ. -1, ანუ მინუსი ზოგადად ხო რაღაცის შეცვლას ნიშნავს, ანუ საპირისპირო მიმართულებას. შესაბამისად შეგიძლიათ ასე ზევით ავიდეს რა. აგერ მოდი ბარემ განახეთ და წავიდეთ ისე project settings. ესეც რა თქმა უნდა ჩვეულებრივი ფანჯარაა. პროექტის setting-ზე, ანუ პროექტების ყველანაირი პარამეტრი აი ამ ფანჯარაში არის. აგერ ამას თუ დააწვევით, როგორც ხედავთ, ესეც არის ჩვეულებრივი ფანჯარა. და მოვკიდეთ ხელი და შემიძლია რაღაცას ჩავაგდოთ, თქვათ, აი ინსპექტორის გვერდით აი ესე რომ გააკეთოთ, შეგიძლიათ ინსპექტორი აქეთ ქონდეს პროექტ setting-ზე ასე რა და ყოველ ჯერზე ასე რომ არ შევიდე. შესაბამისად, აი აგერ გამოვიდეთ და დავაკვირდეთ ისევ გრავიტაციას. მოდი ახლა Y-ის მაგერად. მოდი. ესეთ რაღაცა არ გააკეთოთ, თუ რაღაც მაინც ამ თამაში არ გჭირდებათ, უბრალოდ განახეთ რა. მოდი გავუშვათ ახლა. ახლა საით უნდა წავიდეს? გრავიტაცია არის რაღაც ჰორიზონტალურად, იმიტომ რომ X-ზე გვაქვს ახლა გავლენა, ხო? კაი ბატონო. უბრალოდ ამის ჩვენება მინდოდა. ახლა ეს რო გავუშვათ დიაგონალზე წავა. იმიტომ რომ ვექტორი ჩვეულებრივად აი დიაგონალური გრავიტაცია გვაქვს. მოდი ახლა დავაბრუნოთ ეს როგორ არის. ასე ინსპექტორი და გრავიტის სქელი. მოდი ახლა ასეთ რაღაც გავაკეთოთ. წამოდით და ამას გავუკეთოთ რაღაც მიწა რომ დავადეს. წავედით და ანალოგიურად შემიძლია ისე 2D ობიექტის sprites-ის გვერდი გავაკეთო. ან შემიძლია იგივე რაღაცა დავაკოპირო და დავაპეისტო. და აგერ აი ამას ფიზიკურ ობიექტს რო ჩამოვწე, შემიძლია უკვე ეს ზომა შეუცვალო და უკვე გადიდება რა იდეაში. მაგრამ აგერ არის კიდე ერთი ხელსაწყო, რომელზეც არ გვისაუბრია, ეს გამოიყენება აი ასეთ შემთხვევაში ძალიან გამოსადეგარია. შეგიძლიათ ასე გაწელოთ, გამოწელოთ, აი აგერ ვარ მეხვიდეთ, ჩვეულებრივად ასე დააწევით და გაწელოთ. თუ გინდათ რომ აი ესე
მოხდეს აი ესე რას აკეთებთ დააწევთ ხილაკს ასე როდესაც მოკიდებთ ხელს და მე აწევთ ალტს ალტი და ასე გაწევა და უკვე იწელება აი ესე რა და ახლა როგორც ხედავთ რაღაც ძალიან ცუდად გამოიყურება და ახლა რას ვიძამ იცი აი ამების new folder-ი რო შექმნე რაღაც მოდი ამას გადავარქვე F4-ით რა თქმა უნდა ისე დავარქვეთ sprites აგერ მექნება სხვადასხვა ნებისმიერი ფოტო სასურველი PNG ფორმატში ნებისმიერი რამ რაც არ უნდა გადმოწეროთ და აგერ ჩავაგდოთ აი ესე ჩვეულებრივად გადმოწერილი რაღაცა მოკიდოთ ხელი და ამას ჩავაგდოთ შეგიძლიათ მე გამოიყენოთ აი ესე sprite render-ში ჩავაგდოთ და მაგას დაგიხატავთ რა აი რატო ვაკეთებ ამას sprite-ებში შემოხვალთ create 2D sprites და square აი ეგრე მექნება გამზადებული კვადრატის ისა sprite აი იქიდან რო არ გავაკეთო ერთხელ მექნება გაკეთებული და შემიძლია ასე ჩავაგდოთ ჩვეულებრივად და უკვე ნახეთ ბევრად უკეთესად გამოიყურება რა მართლა კვადრატს გავს და ესე კარგად არის წრე რა ვიცი თუ გინდათ გავაკეთოთ წრეც ანალოგიურად შემოდიხართ ასე 2D და sprites circle ანალოგიურად კიდე სხვადასხვა ფიგურებიც აქვს მოკლედ რაღაც მიწას დავამსგავსოთ ეს დავარქვათ აგერ მიწა დავალამაზოთ ასე და კაი ბატონო ეს იყო ჩვენი მიწა ან ჩვენი მიწაა ძალიან დიდი ან ჩვენი მოთამაშე ფიზიკური ობიექტი არის ძალიან პატარა ამიტომ მოდი ზომას გავუდიდებ ცოტა იყოს 3-3-ზე ზედზე რაც გინდათ შეცვალოთ არაფერი გავლენა არ აქვს მაგრამ მაინც 3-3-ზე არაფერი გავლენა არ აქვს იმაში 2D-ში კაი ბატონო ახლა როგორც ვიცით ფიზიკურ ობიექტს ადევს ეს ჩვენი rigid body მაგრამ ამავდროულად ადევს მიწასაც rigid body რაც ნიშნავს ეს რომ ორივე არის ფიზიკური ობიექტი ახლა რომ გავუშვათ ნახეთ რა მოხდება ისიც ჩავარდება და ესეც ჩავარდება ასე რაღაცა არ გვინდა რომ ხდებოდეს ამიტომ მოდი ამ ჩვენს rigid body-s ქვედას რაც არის მიწას აგერ მონიშნოთ სტატიკი სტატიკზე რომ დააყენებთ შესაბამისად სხვა რაღაცები გაუქრება მაგრამ ფიზიკური ობიექტი მაინც იქნება ანუ ფიზიკურ ობიექტში იმას გულისხმობ რომ მაინც შეგიძლია მაგაზე დაჯახებენ რაღაცები მაგრამ ახლა როგორც ხედავთ გაძვრა რატო გაძვრა იმისათვის რომ ჩვენმა rigid body-ებმა იმუშაონ კარგად ანუ დააფიქსირონ შეჯახებები გჭირდება შემჯახებლები თავად ცნება შემოვიტანთ ახლა შემჯახებლები ანუ იგივე collider-ი რაც გულისხმობ ახლა ნახეთ ფიზიკური ობიექტი ეს ფიზიკურ ობიექტსაც მოდი ასე square ჩავაგდებ იმიტომ რომ ასე მიჩვენია მოდი უცბად ვქნათ ასე გავაკეთოთ ასე მოდი ახლა ამ ჩვენს square ფერი შევცვალოთ ასე ჩვეულებრივად მარტივად წითელი ამის ფერიც უკანა ფონით ცოტა რაღაცა ასე და ძალიან ცუდიც არ არის რა აი ახლა რას ვაკეთებდი და რა თქმა უნდა როგორც გითხარით გვჭირდება collider-ი და collider-იც არის ეგეთი კომპონენტი collider ნახეთ ახლა რო ჩაწეროთ არსებობს სხვადასხვა სახის collider-ები ანუ შემჯახებლები რა 3D ვერსია არ გვინდა ამიტომ 2D რასაც უწერია მაგებს გამოვიყენებთ რომ ცადოთ ახლა 3D-ს დადება გეტყვით რომ არა ვერ დავადებო რა იმიტომ რომ rigid body 2D ადევს ესე იგი 2D ფიზიკა ხო ამ ჩვენს იმას რა მოუხდება ყველაზე მეტად რა თქმა უნდა box collider ახლა ნახეთ box collider-ი დაედო და ეგრე უკვე თუ დააკვირდებით რაღაცა მწვანე ზოლი აქვს გარშემო შესაბამისად ეს ნიშნავს რომ ამის შემჯახებელი არის ეს აგერ ამით შეგვიძლია ჩვენი ზომები და რაღაცები ვცვალოთ ხო შეიძლება რომ მინდოდეს რომ არა უშავს კაი ეგ მართალია ეგრე ხატავს მაგრამ მე მინდა რომ უფრო დიდი რაღაცა საზღვრებში მოხდეს ამის შეჯახება ახლა რო გავუშვათ ნახეთ რა მოხდება რა თქმა უნდა ისე ჩავარდება ეს იმიტომ რომ ამასაც და ამასაც ორივეს უნდა კონდეს შემჯახებელი რომ დაფიქსირდეს ფიზიკა box collider 2D-ს ამასაც დაადებთ ამასაც ანალოგიური რაღაც მოუხდება აგერ მწვანე ზოლია გარშემო და ახლა რო გავუშვათ უკვე უნდა შეეჯახონ ერთმანეთს და გაჩერდება მათ So, ესე. ახლა შემიძლია ასე რაღაცა ავწია, გავუშვა, ჰოპ. და უკვე რაღაცა საინტერესო ემსგავსება რა.